ვერ გეწყვიგე ნაცვალე თანხაზია გრამ ექნება და როგორ ვიყიდი სხვა ვერაფერს ვერ გეწყვიგე ყველაფერი ძვირია ყველაფერი აბსოლუტურად და ნამეტანი კიდე გაჭირვებული ხალხი ვართ და გაჭირვებულ ხალხზე არ მოითხოვება არც თანხაზე ლაპარაკი უკვე და აღარც კიდე ყიდვა ვაჭრობაზე არა ძალიან ბევრი საერთოდ დაახლოებით 300-400 ლარი 500 ლარამდე რა ძალიან მოგრძალებული ვიწროცრეში იმიტომ რომ ახალი წელი ყველა თავის სახლში ხვდება დიდი პატრიოტი და ოჯახს საახალწლოდ 400-500 ლარის ფარგლებში ფიქრობ ჩვენ სხვას თავზე არ ვახვევ არ ვამბობ სხვა ვინ როგორ მაგრამ ჩემი ოჯახი ფიქრობთ რომ მამაში სავსენი ჩავედევით დაახლოებით გამდილაში როცა თქვენ საახალწლოდ ჩვენ გაჩვენეთ აუც 200-300 ლარი ალბათ რას ფიქრობთ ჰიპოთეკაში რა უნდა რას ფიქრობთ გძვირდება ყველა მე ვარ პენსიონერი მარტო ხელაბარა ფარგლებში უნდა ვივაჭრო. ძალიან შემცირებულ ფორმებში მომიწევს ახალწლის გატარება. ყველაფერი გაძვირებულია, წამლები, სააკვები. ფიქრობ რომ რა ვიცი, რასაც მოვახერხებ. ჯერჯერობით აბა რა თუ რაღაცას მოვიგებ და ისე დავიწყებ თუ არა და და გაჭირები არის თუ არ იყიდება არალი შვილო ხალხში ფული არ არის ვიყურებით მთელი დღე ხალხს წასვლა წამოსვლა სამაი წავალ პენსიას ავიღებ მოვალ ამობენ არც მოდი დაახლოებით რა ფაქტებში ფიქრობთ ხაზი ჩვენგეა ეს ნაი რა შესაძლებლობაც გვექნება იმ